მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდი ახალი ვიდეოთი ერთი წლის შემდეგ. დღეს ვიღებ Brawl Stars და ჩემი მიზანია რომ მივაღწიო 100 პრესტიჟს და სულ ყველა ბრაულერი ავიღოთ. მოდი გავხსნათ ეს ქაოს ტროფი ახლა. ორი კაია. აა ორი სუპერ რეირი. არა ცუდი. დღეს ჩვენ აგვყავს პრესტიჟზე კოლტი. როგორც ხედავთ, 894 თასზე მყავს. მოიცადეთ. და ბარემ უკვე შეიძლება ჰაიპერიც ავუღო. ვიყიდო მისი და მოიცადე. ხო, კარგი. ახლა გაჩვენებთ ჩემ აკაუნტს. მე როგორც ხედავთ, მქვია დათო პრო 11. და ეს არის ჩემი აკაუნთი 77 ბრაულერით, 8 პრესტიჟი. აჰა. სხვათა შორის აკაუნთი გავაკეთე 2026 წელს. ხო, ახალი გაკეთებული მაქვს და უკვე 5 თვეა რაც თამაშობ და თამაშობ და ძალიან კარგად მიდივართ. აი ეს ბრაულერები მყავს. ემზი და სხვადასხვა ბრაულერებიც ასევე. ლეჯენდარი მე მგონი ბევრი მყავს. ფინქსი აყვანილი მყავს, ასევე ლეონი, ქროუ, ჩემი პირველი პრესტიჟი იყო. და მოდი დავიწყოთ თამაში. სხვათა შორის ერთი წელია რაც არ გადამიღია ამ YouTube არხზე ვიდეო. ვიცი, ცოტა კრინჯობებს ვიღებდი, მაგრამ ერთი წლის მერე უფრო ის ვიქნება. მოდი დავიწყოთ თამაში, იმედია პირველივეზე არ მოვკვდები. რა თქმა უნდა, ლილი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. მე მგონი ბრაულ ბოლი ჯობია რომ ვითამაშოთ, არა? ბრაულ ბოლი. არის. ეს სუპერბოლი არ მომეწონა რაღაცნაირად. მე ვერ მიუთავსე რა. და მაგიტომ იმედია ავიყვანთ მალე პრესტიჟზე, იმიტომ რომ კოლტის სქელი ბრაულერია და არც თუ ისე მარტივია პრესტიჟზე აყვანა მისი. პირველად რო გადმოვიწერე ეს თამაში, სხვათა შორის აზრზე არ ვიყავი, რა უნდა გამეკეთებია და რა არა. აუ ეს რიკო ძალიან ნერვებს მიშლის. ემზი. არა, არა, იმედია გავიტან. მიდი, არა. აუ, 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 აუ. მიდი. მიდი. იეს. აბა. შემდეგი. მოდი ახლა პირველი ემზი მოვკლათ, რადგან ნერვების მომშლელი ბრაულერია და ასევე damage dealer-ია თუ არ ვიცი, მე მგონი damage dealer-ია. აქ ახლა მე მგონი გაგვიტანენ, მაგრამ შანსი გვაქვს, რომ მოვიგოთ ეს მატჩი. მოდი პასი გავუკეთოთ ნოვას. იმედია გაიტანს. იეს! პირველი მატჩი მოვიგეთ. შემდეგი 0 კილი მეღადავებით. 899 თასი. ასევე ახლა შემოვედი Brawl Stars-ში და რავი. ასევე სახელიც უნდა შევიცვალო ამ იმაზე, რა ქვია, არხზე და დაჟე. რა კულტის რაიმე. ეს გავიტანოთ და დავყავთ. ესე იგი ბიბი და როზა გვყავს. შემდეგი პრესტიჟზე იქნება მე მგონი ბიბის ავიყვან შემდეგ პრესტიჟზე და მე მგონი კარგი აზრია, იმიტომ რომ mythic skin-ი მაქვს მასზე, სხვათა შორის და 9 ლეველზეც მყავს. მაგრამ ახლა კოლტის გაბაქვსვა მინდა და ჩვენი პირველი 900 კოლტს. სხვათა შორის ადრე გადმოვიწერი 2022 წელს ეს თამაში. ერთი ხელი ვითამაშე და უკვე წავშალე. მერე რო გადმოვიწერე, ანუ რაღაცა მომინდა რომ Brawl Stars-ი გადმომეწერა. ახალი დაწყებული იყო 2026 და ახლა ძალიან რაღაცა მოტივაცია შემეძინა რომ Brawl Stars-ი გადმომეწერა და მე რო ვიწერდი, ჩემ ძმასაც მოუნდა და მერე გავაგრძელე თამაში და უკვე 77 ბრავლერი მე მგონი კარგია. პირველ 2026 წელი ახალი გადმოწერისათვის და ესეც გავიტანეთ. იმედია მალე ავალ პრესტიჟზე, იმიტომ რომ არ მინდა რომ ვიდეო გამეწელოს ძალიან დიდზე. არა არა არა. აი ეგრე, მოვკალი. აუ ეს რიკო კიდე შეგვხვდა? იგივე რიკოა? მე მგონი არა. არა. ეს ფრანკენშტეინი მოვკლათ, ისე ფრენკი ქვია, მაგრამ მე ფრანკენშტეინს ვუძახი. და მოვიგეთ. ძალიან მარტივი იყო ეს მატჩი. მატჩი რა არის ახლა? მატჩი. იმედია მალე ავიყვანთ. კარგი. და შეგახსენებთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და დამასაბსკრაიბოთ, იმიტომ რომ ბევრ მოტივაციას მაძლევთ, რომ ასეთი ვიდეოები გადავიღო და იმედია ავალთ მალე პრესტიჟზე. ცოტა დიდხანს გაგრძელდება ეს, ცოტა დიდხანს არ დაიდება ვიდეო, რადგან 900-ზე უნდა ავიყვანო ბიბი და შემდეგ დავდებ, რომ მოკლე ვიდეო გამოვიდეს, იმიტომ რომ ახლა 2 საათიანს ხო არ გადავიღებ, ან 3 საათიანს ეგრე. არ ვიცი, არავინ აღარ უყურებს და და ეგ არის. ძალიან მარტივად ვიგებთ, რო გითხრათ ახლა. ამნაირ მარტივად თუ მოვიგებდით ამდენ მატჩს არ ვიცოდი. ეს როსა სხვათა ძალიან კაი თიმეითია. სულ პირველად რო შემხვდა სულ play again-ს აწובה. მე ბოდიში ნუბთან რომ მოვპარე იდეა, იმიტომ რომ ის აკეთებს 67 პრესტიჟამდე და მე მინდა 100 პრესტიჟი და მინდა რომ ამის ბოლოს ამ არხის ბოლოს მქონდეს სულ ყველა ბრაულერი Brawl Stars-ში. ეგ მიზანი. ბოდიში თუ უცებ დამესტოპა ვიდეო, ის მატჩიც მოვიგე სხვათა შორის და მალე ავიყვანთ უკვე კოლტს პრესტიჟზე და გავაგრძელოთ მოდი თამაში. ბოლოს შოუდაუნზე გავალ, რომ უფრო მერე ავიყვან შოუდაუნით პრესტიჟზე. ბოლოს 90-მდე, 990-მდე რომ ექნება თასი, მერე აუტიკი. სულ ყველა damage სულ ყველა damage dealer brawler-ი შემხვდა. მაგრამ ტიკი არაა damage dealer brawler. იმედია ამ მატჩსაც მოვიგებთ. იმედი მაქვს. სხვათა შორის მე უკვე 8 ბრაულერი პრესტიჟზე მყავს. მინდოდა ვფიქრობდი ვიდეოს გადაღებაზე, მაგრამ მერე გადავიფიქრე და მერე რაღაცა მინდოდა გადამეღო და როგორც ხედავთ ვიღებ. კაი, ახლა იმედია ეს მეტი არ მინდა ეს მატჩი მოვიღო და შეხედე რა ეს გავიტანე. სხვათა შორის ახლა ისე წავიდა ეს მატჩები, ხო? საერთოდ არ გაუტანია ჩემო ოპონენტს გოლი, რაც ვითამაშეთ. ეს ცოტა და საინტერესოა. აბა რა, მოვიგეთ. ოთხი კილი გავაკეთე. ცუდი არაა ყოველ შემთხვევაში. აუ, რამდენი ხანი უნდა ველოდო? აუ რა, მე რამდენჯერ უკვე. კაი, აქ უკვე დაიძაბა სიტუაცია. ძალიან კაი ბრაულერები არის. ედგარი სხვათა შორის და ბიბი. ბიბი ყველაზე კაია ბრაულ ბოლში ამ თამაშში. იმიტომ რომ თავისი ბიტით რო აივსებს იმას მთლიანად წითელ რაღაცას, ის აგდებს, მაგრამ ბურთი თუ გაქვს, გაგაგდებს იმ ბურთიდან და თავისით აიღებს რა. ძალიან კაი ბრაულერია ბიბი ბრაულ ბოლისთვის. ასევე კოლტზეც არ ვიტყვი რამეს. ვიდეოში უფრო კარგად ვთამაშობ, ვიდრე ვიდეოს გარეთ. იმიტომ რომ რა ვიცი, ვიდეოს გარეთ რო ვარ, ისე სულ ბევრჯერ ვაგებ და ნერვები მეშლება მერე. შეიძლება რეიჯ თამაშებიც გადავიღო. დამიწერეთ კომენტარებში თუ გინდათ და გადავიღებ აუცილებლად. აბა ვნახოთ, რამდენ თასზე ვართ ახლა? 980. ძალიან კაი. მოდი ბრაულ ბოლი მოიცადე. ხო. მიდით რა. კაი. აუ კიდე თუ ზოგჯერ ისე მიჭედავს თამაში, რომ ვეღარც ვთამაშობ მერე. აი ახლა ცოტა მიჭედავს. ჭედვას დაიწყებს მე მგონი ახლა ისე მალე რომ კაი, პერლი, პერლი. მორტიზი და მიპი. სხვათა შორის ახლა ძალიან კაი ბრაულერები არის, შეიძლება წავაგოთ ამ მატჩში, მაგრამ იმედი მაქვს რომ მოვიგებ. იმიტომ რომ არ მინდა რომ სტრიკი გავაფუჭო. 7 მატჩია. აუ, არა, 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 არა. მადლობა. აუ, რა კაი მეთამაშე გვყავს. არა. კორდელიუსი ძალიან კაი. გადაგვარჩინა ბეწვაზე. ბეწვის ხიდზე იყო მორტიზი, გოლს იტანდა და ცებ გადაგვარჩინა კორდელიუსმა. აუ, ეს მიპლი რაღაცა ძალიან ბევრ კილებს ვაკეთებ. აბა, აბა, იმედია მოვიგებთ, იმედია. მინდა რომ მოვიგო. არ მინდა სტრიკი გავაფუჭო. აუ, არა. მიდი რა, გეხვეწები კაცი, გეხვეწები, გაიტანე რა გოლი. თან ნული გოლი გვაქვს. აუ, არა, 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 არა. ვაიმე, სად გადავარჩინე? პერლი ძალიან, აუ, ძალიან ნერვებს მისლის ახლა პერლი. მიდი რა კაცი, კაი ბრაულერი ხარ. ჩემი აზრით ისე ჩესტერი ულტრა ლეჯენდარი ბრაულერი უნდა იყოს, რადგან ოთხი სხვადასხვა ოთხი სხვადასხვა სროლა აქვს და ხუთი სხვადასხვა სუპერი, ამიტომაც უნდა ყოფილიყო, მაგრამ წავაგეთ. გავაფუჭე სტრიკი. პირველი წაგე თუ ხო, მეორე წაგება ჩვენ ვიდეოში. მაგრამ დიდი არაფერი. ორი წაგება არაფერი არის. აუ. Yes. იმედია კაი ტიმეითები მეყოლება. ასევე ჩემ მეგობრებთანაც შემოგთავაზებთ Brawl Stars-ში ვიდეოებს. ასევე ჩემ ძმასთანაც ერთად. უფრო სახალისო იქნება ამ ასე. თან უფრო მარტივად ავიყვან, იმიტომ რომ კარგი მეგობრები მყავს, თან ძალიან კარგი მოთამაშეები არიან. ერთი მეგობარი მყავს, ნუ ძმაკაცი. იმას აქვს 14 პრესტიჟი თუ არ ვცდები და ძალიან კაი აკაუნთი აქვს. ხო და შეიძლება ისიც შემოვიყვანო ვიდეოში და რავი, ვითამაშოთ. ო, ბიბი ცოტა ახლა რთული ბრაულერი შეგვხვდა. იმიტომ რომ ბიბი ძალიან კარგია იმაში, ბრაულებში. კაი, დაინამაიკი ნერვებს რომ მომიშლის, როგორც ვიცი, იმიტომ რომ სროუერებით მე ზოგჯერ ვერ ვთამაშობ. არ ვარ კაი სროუერებით, ამიტომაც მეზიზღება სხვათა შორის დაინამაიკი. განსაკუთრებით ტიკი. იმიტომ რომ სულ ყველა სროუერი ბრაულერი სულ ყველა ნერვების მომშლელია. ნერვებს იმ დონეზე მოგიშლით, რომ არ ვიცი, შეიძლება ტელეფონიც გადაიტეხოთ ფეხზე. კონცენტრაცია. ბიბიზე უნდა გვქონდეს ყველაზე მეტი კონცენტრაცია ჩემი აზრით, იმიტომ რომ იმნაირი ძლიერი ბრაულერია, რომ მინდა რომ ეს ვიდეოები სახალისო გამომივიდეს და ამიტომაც თუ აქამდე უყურებთ ვიდეოს, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. არა, რაღაცა ახლა ძალიან ის წავიდა, ძალიან ცუდად წავიდა თამაში. იმედია ამას მოვიგებთ. მიდი რა, მიდი ფრენკი. Yes, აბა რა. ჩემი საყვარელი ბრაულერი Brawl Stars-ში არის ჩესტერი. რადგან რაღაცნაირი ისეთი ბრაულერია, რომ რავი, თან განსხვავებული ისენი პრესტიჟზე წავიყვანეთ. დღეისთვის ეს იყო ვიდეო. დაგემშვიდობებით და peace.